Გამოშვებისა პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარი თემებით მე თუნაინც პირველი ვარ. Ორი ინსტანციის სხვადასხვა განაჩენი და გირაუთი გათავისუფლების შემდეგ ისევ პატიმრობა 27 წლის თამაზ ქლივიძე სისხლიანი გარჩევის მონაწილე და ბრალდებულია. საუბარია 13 იანვრის ღამით კლუბ ბასიანთან მომხდარ ინციდენტზე, რომელსაც პოლიციელისა და დაცვის ორი თანამშრომლის სახით 3 დაზარალებული ხავს. დაპირისპირებას არც ერთი მხარე უარყოფს, თუმცა ფაქტს განსხვავებული ვერსიებით ყვებიან. ცესილი ბოკერია კი ამბობთ. გუბეები გაიქ და ამაზე ვირაო ცოტა პირდაპირ გეტყვით რომ დაუსაბუთებელი კი არის არათანამიმდევრულია რაც ასევე არ უნდა დაუშვა სააპელაციო სასამართლოს. ამიტომ მე წარმოგესაჩინოს ვაკმაყოფილებ. ბრალდებულ თამაზ ქლივიძეს კარგი წარსული აქვს, თუმცა მისი პიროვნება მხოლოდ წარსული არ არის. ეს განცხადება მოსამართლემ ბრალდებულისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებამდე გააკეთა. სპარტაკ პავლეაშვილმა მიიჩნია, რომ ბრალდებულის მოქმედება კანონმორჩილი მოქალაქის ქმედებას არ გავს. შესაბამისად, პროკურატურის საჩივარი დააკმაყოფილა და თამაზ ქლივიძეს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. Ატყოლა ბრალდებულის წარსული აქვს კარგი, ამას ვერაფერს ვერ ვიტყვით, მაგრამ ბრალდებულის პიროვნება არ არის მარტო წარსული. თქვენი მოქმედება სიტუაციის პროცესში, თქვენი მიუღებლობა რაღაცის უარისადმი. თქვენ ყველაფერს გესწრებით, რომ არ შეგიშვეს ფეის კონტროლი ვერ გაიარეთ ღამის კლუბში. ხო, რა უბედურება არის. და ამას მოყვა მთელი ეს დანიშნულება. სავარაუდოდ ამ იარაღის დასმაზე და ასეთ სიღრმეებზე და ასეთ ბოდიშთა სისხლის გუბეები გაიქ და ამაზე ვირაო ცოტა პირდაპირ გეტყვით რომ დაუსაბუთებელი. პროცესის მიმდინარეობისას ბრალდებულმა თამაზ ქლივიძემ მოსამართლეს სიტყვით მიმართა და აღნიშნა, რომ შემთხვევის ღამეს კლუბის დაცვის თანამშრომლები ფხიზელ მდგომარეობაში არ იმყოფებოდნენ. ესეთი არაადეკვატური იყო ეს მესხი რომ ესე მგონია რომ რაღაცის ზემოქმედების ქვეშ იყო. უკანონო და დაუსაბუთებელი უწოდეს გადაწყვეტილებას ბრალდებულის უფლებადამცველებმა. დავით კორკოტაშვილი ამბობს, რომ საქმეში არც შესაბამისი მტკიცებულებები და არც დამატებითი ექსპერტიზის დასკვნები არ დევს. შესაბამისად, ადვოკატისთვის უცნობია თუ რის საფუძველზე შეცვალა სპარტაკ პავლეაშვილმა საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენი. მოსამართლის გადაწყვეტილება შევავსებაზე როგორც უკანონოს პირველ რიგში და დაუსაბუთებელს. რომელსაც არავითარი სამართლებრივი საფუძველი არ და გაეუქმებია პირველი ინსტანციის მოსამართლის გადაწყვეტილება. სისხლის გუბეები დააყენეო ამას მეო ვერ გაპატიებო და ნუ ეს როგორი განცხადებებია იცით ამის ვინც იურისტია და რაღაც შეხება აქვს რომ იმას სამართალმცოდნეობასთან ყველას კარგად მოეხსენებოდა ამის განცხადების უფლება არ აქვს მოსამართლეს თუ მტკიცებულებები არ აქვს რა იცოდა მოსამართლე მე გუბეები იყო თუ ის იყო ზღვა იყო თუ ტბა იყო სისხლის გევანდელი გადაწყვეტილება არის უკანონო დაუსაბუთებელი და იმის შედეგი რომ მოსამართლეზე სამწუხაროდ მოხდა ზეწოლა და ვერ გაუძლო ამ ზეწოლას და მიიღო მე არ ვიცი ვისი მხრიდან იყო მაგრამ ზეწოლა თუ საზოგადოებრივი ზეწოლა რაც შეეხება საქმის პროკურორს ხათუნა კუსრაშვილი ხაზგასმით ამბობს, რომ ბრალდებულის მხარეს საქმიდან გამომდინარე გააჩნდა მყარი და მტკიცე არგუმენტები იმისთვის, რომ თამაზ ქლივიძის მიმართ გამოყენებულიყო პატიმრობა. შესაბამისად, კუსრაშვილის თქმით, მოსამართლეს სპარტაკ პავლეაშვილმა ობიექტური გადაწყვეტილება მიიღო. როგორც პირველი ინსტანციის სასამართლოში, ასევე სააპელაციო სასამართლოში ბრალდების მხარეს საქმიდან გამომდინარე ჰქონდა მყარი მტკიცე არგუმენტები იმისათვის, რომ ბრალდებულის მიმართ გამოყენებულიყო პატიმრობა. სასამართლომ სწორად შეაფასა, გაიზიარა ბრალდების მხარის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და მიიღო სამართლიანი გადაწყვეტილება. გაიზიარა მიმალვის საფრთხე, მტკიცებულებების მოპოვების ხელის შეშლა, შემდგომი დანაშაულებრივი საქმიანობა და კიდევ სხვა გარემოება, რომელმაც ზეგავლენა მოახდინა აღკვეთი ღონისძიების გამოყენებაზე. კლუბ ბასიანის დაცვის ორი თანამშრომლისა და ერთი პოლიციელის დაჭრის ფაქტს გამოეხმაურა დღეს შინაგან საქმეთა მინისტრი. გიორგი გახარიას თქმით, იქ სადაც საქმე ეხება პოლიციელის უსაფრთხოებას და ღირსებას, უწყება უკომპრომისო იქნება. მე არ შევაფასებდი სასამართლოს გადაწყვეტილებას, მხოლოდ იმიტომ, რომ ინსტიტუტები მუშაობენ და ყველა ინსტიტუტი ასრულებს თავის ფუნქციას. კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავდი მხოლოდ, რომ იქ სადაც საქმე ეხება პოლიციის უსაფრთხოებას, პოლიციელის უსაფრთხოებას და მის, ასე ვთქვათ, ღირსებას,
ერთმნიშვნელოვნად ჩვენ ყველა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები და ხელმძღვანელობა და ვთვლი რომ ასევე თითოეული ჩვენი მოქალაქე უნდა იყოს უკომპრომისო. იმიტომ რომ საზოგადოება სადაც პოლიციელი არ არის დაცული და ვერ არის დაცული იმ საზოგადოების უსაფრთხოების გარანტიას ვერ მოგცემთ ვერავინ. წერტილი სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას მიესალმებიან მესამე სექტორში. თუმცა აქვე ხაზგასმით აღნიშნავენ საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ბადრი შონიას მიერ მიღებული გადაწყვეტილების არაობიექტურობას. იმ ფონზე, როდესაც მოსამართლე შონიამ ბირჟა მაფიას წევრების გახმაურებულ საქმეზე დაპატიმრების გადაწყვეტილება მიიღო, ამჯერად კი 3 პირის დაჭრაში ეჭვმიტანილი გირაოს სანაცვლოდ გაანთავისუფლა. არასამთავრობოები დარწმუნებულები არიან, რომ ბადრი შონია ყოველთვის ზეწოლის ქვეშ იღებს გადაწყვეტილებას. პატიმრობის გამოყენება ამგვარ საქმეებში უფრო შეესაბამება დადგენილ სასამართლო პრაქტიკას და მართლმსაჯულების სისტემაში არსებულ მიდგომებს. ამის მიუხედავად დღემდე არსებობს კითხვები თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ძალადობრივ დანაშაულებს და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც სამართალდამცავი არის დაზარალებული, ხშირად შეუსაბამოდ მკაცრიც კი არის ხოლმე სასამართლო. ზეწოლა იგრძნობოდა პირველი ინსტანციის სასამართლოში ბადრი შონიას გადაწყვეტილებაში და ის დადასტურდა დღევანდელი გადაწყვეტილებიდან. დღევანდელ სასამართლოზე დადასტურდა მისი მიკერძოებულება ამ საქმესთან მიმართებით. რაც შეეხება კონკრეტულ დღევანდელ გადაწყვეტილებას, ბუნებრივია არავისი დასჯა არ უხარია, უბრალოდ არსებობს ქმედებები, რომლებიც პრინციპული არის და რომელსაც სახელმწიფოს ადეკვატური რეაქცია სჭირდება. სამართლებრივი თვალსაზრისით ვთვლი, რომ ეს ადეკვატური რეაქცია იყო. მომდევნო წინა სასამართლოს ხდომა 5 მარტსაა ჩანიშნული. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში თამას ფლივიძეს 2-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრება. მესამე დღეს სამართალდამცველები სამსონ ქუთათელაძის მკვლელს ადგენენ. ყოფილი დეპუტატის და გენერლის მკვლელობის საქმის გამოძიების პროცესში დაკავებული გიორგი ჭანტურია უკანასკნელი იყო, ვინც მოკლული ნახა. დაკავებულის ოჯახი წლების წინ რუსთავის სტამბოლის ბაზრობის სტილის მფლობელი იყო. გამოძიების ფარგლებში დღეს და გუშინ ჭანტურიას ორბინაში ჩხრეკა ჩატარდა. რა კავშირი აქვს დაკავებულს მოკლულთან და რა ეტაპზეა გამოძიება? ქედევან გრიგორაშვილი მოგიყვებათ. პიროვნება, რომელმაც გარდაცვალებამდე გენერალი სამსონ ქუთათელაძე ერთ-ერთმა უკანასკნელმა ნახა, დაკავებულია. გიორგი ჭანტურია დღეს ქვემო ქართლის სამხარეო პოლიციაში მას შემდეგ დააკავეს, რაც სამსონ ქუთათელაძეს მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით დაკითხეს, შემდეგ კი მისი სახლის ჩხრეკისას იარაღის 9 ვაზნა ამოიღეს. თუმცა გამოძიება მას ქუთათელაძის მკვლელობას არ ედავება. ბრალი დაკავებულს 226 მუხლის მეორე ნაწილით წარედგინება, რაც საბრძოლო მასალების უკანონო შეძენა შენახვას გულისხმობს. თუმცა როგორც დაკავებულის ადვოკატები და მისი ოჯახის წევრები ამბობენ, ამოღებული ვაზნები გიორგი ჭანტურიას მამას ეკუთვნის, რასაც თავადაც ადასტურებს. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დაიკითხა მისი მამა ზურაბ ჭანტურია, რომელმაც განაცხადა და განმარტა საგამოძიებო ორგანოში, რომ მას ჰქონდა შეძენილი იარაღი რამოდენიმე წლის წინ, რომელიც იყო კანონის დაცვით შეძენილი, ასევე შემდეგ მან გაასხვისა აღნიშნული იარაღი, თუმცა ვაზნების თაობაზე მას არ ჰქონდა ინფორმაცია, რომ სახლში მას დარჩა აღნიშნული ვაზნები და მხოლოდ მაშინ შეიტყო, როდესაც მოხდა ბინის ჩხრეკა. კიდევ ერთი ჩხრეკა თბილისში გიორგი ჭანტურიას საცხოვრებელ სახლში რამდენიმე საათის წინ ჩატარდა. უცნობია, რას ეძებდნენ სამართალდამცველები, თუმცა მათ ბინიდან არაფერი ამოუღიათ. არ არის არაფერი ამოღებული. სულელურად არის დაკავებული. გაუშვებენ იმედია. არაფერი არ უნახიათ. მას შემდეგ, რაც გიორგი ჭანტურია დააკავეს, მისმა დამ სკანდალური განცხადება გააკეთა. მარიამ ჭანტურია ამბობს, რომ თბილისიდან ჩამოსული საგამოძიებო ჯგუფი გუშინ ღამით მის ძმაზე ზეწოლის მოხდენას ცდილობდა. იმ მოტივით, რომ გიორგი ჭანტურიას მომხდარი მკვლელობა ეღიარებინა, რის შემდეგაც დაკავებული შეუძლოდ გახდა. პრობლემის მნიშვნელობით ზეწოლა მინდოდა უნდა ეღიარებინა დანაშაული. დეტალურად არ ვიცი ვინ იყო. თუმცა ვიცი, რომ ეს ჩამოსული იყო თბილისთან ეს სპეციალური ჯგუფი. ოფიციალურად არის დადასტურებული ოქმის სახით, რომ სასწრაფო მართლაც იქნა გამოძახებული, მართლაც შეუძლოდ გახდა ჩემი დაცვის ყოფი. რა თქმა უნდა, პოლიციელების მხრიდან იყო ფსიქოლოგიური ზეწოლა, რომ ეღიარებინა, იმიტომ რომ სხვა მტკიცებულები არაფერი არ არსებობს საქმეში და ვერც იქნება რეალურად, იმიტომ რომ დიახ, რა თქმა უნდა, გიორგი ჭანტურიას არანაირი წვლილი არ მიუძღვის მისი, ესე ვთქვათ, პარტნიორის რაიმე ფორმით, აი ამ
კვლელობაში. გიორგი ჭანტურია წლების განმავლობაში კახეთში პროკურორის თანამდებობას იკავებდა. ბოლოს კი რუსთავში სამხედრო გაწვევის კომისრის მოადგილე იყო. როგორც ცნობილია, 2010 წლამდე გიორგი ჭანტურიას მამა ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრის ერთ-ერთი მეწილე იყო. არ არის გამორიცხული, რომ სამართალდამცველების დაინტერესება მისი მისამართით ამ ფაქტის გამო იყოს გამოწვეული. თუმცა მისი ოჯახის წევრების ინფორმაციით ტერიტორია მას წინა ხელისუფლების პერიოდში დაათმობინეს, მაგრამ ბაზრობის ტერიტორიაზე რამდენიმე მაღაზიას ის ისევ ფლობს. როგორც გიორგი ჭანტურიას დააცხადებს, სწორედ ამ მიზეზით იმყოფებოდა მკვლელობის დღეს ჭანტურია ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრობაზე და დროსაც გარდაცვალებამდე ნახა გენერალი სამსონ ქუთათელაძე. მის ოჯახს წინა ხელისუფლების დროს ჩამოართვეს ქონება, შემდეგ მათ მოახერხეს აღნიშნული ქონების დაბრუნება და აქ როცა ეს ქონება მათ დაიბრუნეს, ასევე აღმოჩნდეს სხვა მეწილეებიც და შესაბამისად ამ წილებიდან გამომდინარე იგი დღესაც ფლობს გარკვეულ წილებს აღნიშნულ ეგრეთ წოდებულ სტამბოლის ბაზარში. გიორგი ჭანტურიას დაკავების შესახებ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ სამსონ ქუთათელაძის საქმესთან დაკავშირებით დასმულ კითხვაზე შინაგან საქმეთა მინისტრი პასუხობს, რომ მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით ამ დროისთვის დაკავებული არავინაა. გიორგი კახარია ამბობს, რომ სამსონ ქუთათელაძის მკვლელობასთან დაკავშირებით სპეციალური საგამოძიებო ჯგუფი შეიქმნა და საქმეზე აქტიური საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. რატომ გახშირდა კრიმინალი საქართველოში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, მკვლელობების სისხლიანი გარჩევებით და გამოსაძიებელი საქმეები. ეს კითხვები როგორც საზოგადოების ნაწილს, ასევე ხელისუფლების ოპონენტებს აწუხებთ. როგორია შექმნილი ვითარება, რას ფიქრობენ პოლიტიკურ წრეებში. რა გამოსავალს ხედავენ ოპოზიციის წარმომადგენლები და რა პასუხი აქვთ მართულ გუნდში. რუსდან ჯაბანიშვილი გიამბობთ. გახშირებული კრიმინალური შემთხვევების ფონზე შინაგან საქმეთა სამინისტროს 2017 წლის სტატისტიკური მონაცემები ჯერ არ გამოუქვეყნებია. უწყების მიერ გასაჯაროებული ბოლო 2016 წლის მონაცემების თანახმად კი წინა წელთან შედარებით მკვლელობის 3-ით მეტი შემთხვევა ფიქსირდება. მკვლელობის მცდელობის და სხვა სახის დანაშაულების შემთხვევაში კი კლების ტენდენცია შეინიშნება. მედიისთვის ცნობილი მხოლოდ ბოლო 1 კვირის განმავლობაში მომხდარი ინციდენტების, მკვლელობის და დაჭრის ფაქტების ქრონოლოგია კი ასე გამოიყურება. 11 იანვარი თბილისში ქმარმა ყოფილი მეუღლე და მისი მეგობარი მამაკაცი დაჭრა. 12 იანვარი რუსთავში ქმარმა ორსულ მეუღლეს ფიზიკური დაზიანებები მიაყენა. 12 იანვარი ქუთაისში ღამის კლუბის დაცვის თანამშრომელი დაჭრეს. 13 იანვარი თბილისში ღამის კლუბ ბასიანის დაცვის 2 თანამშრომელი და 1 პოლიციელი დაჭრეს. 15 იანვარი ხაშურში რესტორანში ჩხუბის დროს 2 არასრულწლოვანი დაჭრეს. 15 იანვარი რუსთავში გენერალი სამსონ ქუთათელაძე საკუთარ კაბინეტში მოკლეს. 15 იანვარი ზაჰეში სავარაუდოდ ყაჩაღობის დროს ცოლ-ქმარი მოკლეს. 16 იანვარი თბილისში 26 წლის ახალგაზრდა საკუთარი სახლის სადარბაზოში ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრეს. თითქმის ყოველდღიურობად ქცეულ დანაშაულებზე ოპოზიცია პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. მათი განცხადებით არსებული ვითარების გამოსასწორებლად რადიკალური ნაბიჯების გადადგმა აუცილებელია. ქართული ოცნების ოპონენტები ხელისუფლებას სისტემის რეფორმირებას ურჩევენ. ის განმავლობაში ხელისუფლების მხრიდან გადადგმულმა უპასუხისმგებლო ნაბიჯებმა დაწყებული გაუაზრებელი ამნისტიით, გაგრძელებული პოლიციის დემორალიზებით, დასრულებული კანონიერი ქურდების წახალისებით და კრიმინალურ ავტორიტეტებთან თანამშრომლობით ამ ყველაფერმა ძირი გამოუთხარა ჩვენი საზოგადოების უსაფრთხოებას, დაცულობას კრიმინალისგან და თუ არ გადაიდგა დროული ნაბიჯები ხელისუფლების მხრიდან ჩვენ მივიღებთ უკონტროლო მდგომარეობას. ოცნების პირობებში კრიმინალი არათუ არ შემცირდება, არამედ მხოლოდ გაიზრდება, ვინაიდან ოცნება საკუთარ თავს ვერ დაამარცხებს. როგორც შევარდნაძის ხელისუფლება ვერ დაამარცხებდა კორუფციას, იმიტომ რომ კორუფცია იყო მისი არსი, კორუფციაზე იდგა ის როგორც ხელისუფლება, ასევე დგას ეს ხელისუფლება იმ მკვლელებისა და ავაზაკების ძეგლზე, რომელიც თეატრულოკეანმა დადგა იუსტიციის სახლის წინ. ოპოზიციის კრიტიკა მართველი გუნდის წევრებისთვის პოლიტიკური სპეკულაციებია. ოცნების უმრავლესობაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ და აცხადებენ, რომ მიუხედავად ერთეული შემთხვევებისა შესაბამისი სტრუქტურები მსგავს ფაქტებზე ადეკვატურ რეაგირებას ახდენენ. ოპოზიციისაგან უკვე მივეჩიოთ იმას, რომ ნებისმიერი თემა, ეს იქნება სოციალური თემატიკა, თუ თქვათ კრიმინალის საკითხი, პოლიტიკური სპეკულაციის საგანი ხდება. ეს კრიმინალი მახასიათებელია ეს ყველა ქვეყნისათვის, მაგრამ მე ვფიქრობ მედიაში
მისი ტირაჟირება ხდება უფრო აქტიურად, ვიდრე აქამდე იყო და საზოგადოებაში ყალბდება აზრი, თითქოს კრიმინალი გაიზარდა. ნებისმიერ დანაშაულზე გვაქვს რეაქცია, გახსნა არის მაღალი, პრევენციაც მიმდინარეობს, შესაბამისად საპოლიციო მმართველობა და ზედამხედველობა და კრიმინალთან ბრძოლა არ გასცდება ადამიანის უფლებების სტანდარტის დაცვას. ეს არის განსხვავება ჩვენ და მათ შორის. ბოლო დროს შექმნილ ვითარების კომენტირებისას ანალიტიკოსების ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ გახშირებული კრიმინალის უმთავრესი გამოწვევი ფაქტორი ქვეყანაში არსებული სოციალური ფონია, თუმცა პრობლემის სისტემურ ხასიათში გადაზრდას არ ელოდებიან. გია ხუხაშვილის თქმით, სტატისტიკაზე მეტად კონკრეტული სახის დანაშაულების მატებაა საყურადღებო. ხუთათელაძის საქმე, მე ვფიქრობ, აქ დაკვეთილ მკვლელობასთან გვაქვს საქმე, რაც ძალიან სახიფათოა. გამოჩნდა ტერორიზმის შეეძლებლობები, თეორიული შეეძლებლობები და ესე ძალიან სახიფათო მიმართულებაა. რაც შეეხება წვრილმა დანაშაულს, ეს რომ გაიზრდებოდა გასაგებია, იმიტომ რომ სოციალური რისკებია ძალიან გაზრდილი და წვრილმა დანაშაული მოგეხსენებათ უფრო სოციალურ ნიადაგზე იმატებს. როდის გამოაქვეყნებს შინაგან საქმეთა სამინისტრო 2017 წლის ოფიციალურ სტატისტიკას უცნობია. უწყებაში ამბობენ, რომ მონაცემების დამუშავება მიმდინარეობს. თუ თქვენი შვილი ბაღში დადის, უკვე გეცოდინებათ უცნაური მენიუ საბავშვო ბაღის აღსაზრდელებისათვის. ბავშვებს კვების კალორიაჟი შეუმცირდათ. მშობლების შვილების არასრულფასოვნად კვებაზე საუბრობენ. მენიუს შედგენასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ ოპოზიციურ პარტიებშიც. თბილისის მერიაში კი ამბობენ, რომ ახალი მენიუ სრულად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. დღეს კიდევ ერთი დარღვევის შესახებ გახდა ცნობილი შპს ნილმა რამდენიმე ათეულ ბაღში რძე ღვინის ეტიკეტით შეიტანა. რა პრეტენზიები აქვთ მშობლებს და რას პასუხობენ მერიასა და კომპანიაში? დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. საუზმედ ფაფა სადილი ხორცის გარეშე რძე ღვინის ეტიკეტით. თბილისის საბავშვო ბაღებში კვება აღსაზრდელთა მშობლებისთვის ბოლო პერიოდის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად იქცა. 93 საბავშვო ბაღის ერთ-ერთი აღსაზრდელის მშობელი ბაღში შემცირებულ კალორიაჟზე და რაციონის არასრულფასოვნებაზე საუბრობს. ლიკა ქინქლაძის განმარტებით აღსაზრდელებს არჩევანის თავისუფლება ეზღუდებათ, რაც ზოგ შემთხვევაში ბავშვებს მშიერს ტოვებს. ყველა ბავშვი ერთნაირად არ იკვებება. ზოგს აქვს ამორჩეულად უყვარს რაღაც, ზოგს განსაკუთრებით ფაფები და ნუ ზოგი საერთოდ არ ჭამს ამ ფაფას. ამიტომ აუცილებელია რომ იყოს არჩევანი და მრავალფეროვანი მენიუ, რაც მე მგონი რომ ეხლა ცოტათი შეიცვალა. ბავშვებს არ აქვს მრავალფეროვანი არჩევანი, რაც რა თქმა უნდა რჩება კვების გარეშე, რაც რა თქმა უნდა თავის ზრდა განვითარებისთვის რა თქმა უნდა ცუდ შედეგს მოგცემს. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რის გამოც მშობლებმა აირჩიეს სახელმწიფო ბაღი, იყო სტანდარტირებული კვება და დაცული კალორიაჟი. რა თქმა უნდა თუ ეს დაირღვევა, ალბათ ყველა მშობელისთვის ეს იქნება აღშფოთების საგანი. საბავშვო ბაღების მომარაგებაზე 10 იანვრიდან პასუხისმგებელი კომპანია შპს ნილია. ოპოზიცია მის ქართულ ოცნებასთან კავშირზე საუბრობს. მმართველი გუნდის ოპონენტების განმარტებით აღნიშნული კომპანია 2014-2015 წლებში ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი შემომწირველი იყო, რაც მათივე თქმით ბაღების მომარაგების ერთთვიან ტენდერში გამარჯვების საბაბი გახდა. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ შპს ნილის საქმიანობა ადრეც სერიოზული დარღვევებით გამოირჩეოდა. არის საფუძვლიანი ეჭვი იმისა, რომ სწორედ იმიტომ იგებს ეს კომპანია სახელმწიფო ტენდერებს, რომ არის ქართულ ოცნებასთან დაახლოებული და ეს კომპანია არის იმ პირების, რომლებიც ქართულ ოცნებას შემოწირულობებს უკეთებენ. ამ კომპანიისთვის ბაღების კვების 171-ვე ბაღის კვების მინდობა ჩემთვის გაუგებარი არის, საჭირო არის ყოველდღიური მონიტორინგი და ყოველდღიური კონტროლი. ისინი იღებენ მილიონობით ლარს ბიუჯეტიდან და მათ უნდა უზრუნველყონ ის სატენდერო პირობები, რა პირობებიც დააკმაყოფილეს. შპს-ნილთან უამრავი კითხვის ნიშანია. შპს-ნილი არის ქართული ოცნების შემომწირველი და დამფინანსებელი, კვებავდა უფასო სასადილოებს და აღძრულია სისხლის სამართლის საქმე შპს-ნილის საქმიანობასთან დაკავშირებით და ამის ფონზე აი შედეგიც მივიღეთ, რომ შეფუთვა რძის ღვინის შეფუთვით საბავშვო ბაღებში, სადაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ბავშვების კვება, ღვინის შეფუთვით შევიდა რძე. კითხვის ნიშნის ქვეშ არის ვარგისიანობა ამ პროდუქტის, თან რძე მალფუჭებადი პროდუქტი არის და ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა. ბაღებში კვებასთან დაკავშირებულ პრობლემებს ეხმაურება დედაქალაქის მერი. კახა კალაძე ამტკიცებს, რომ საკვების რაოდენობა და კალორაჟი შემცირებული არ არის და ის საერთაშორისო სტანდარტებს შეესაბამება. მერიაში აცხადებენ, რომ მომარაგებელ კომპანიას ხარვეზების გამოსასწორებლად ერთკვირიანი ვადა მიეცა. ჩვენ ვართ ხარისხზე ორიენტირებული მთავრობა. შესაბამისად, ყოველთვის ვიქნებით მაქსიმალურად მომთხოვნები და რაც არ უნდა გაკეთდეს, არ აქვს მნიშვნელობა ეს ნებისმიერ პროექტს ეხება, ეს იქნება საგზაო სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, ყოველთვის მაქსიმალურად მოვითხოვთ, რომ იყოს ხარისხი საუკეთესო. ასე რომ ჩვენ იმას ვერ შევებუებით, რომ ვიღაცამ რაღაცა წაიხალტუროს. კალორაჟის შემცირება რაიმე სტანდარტებთან არის ეს? საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით მოხდა, როგორც ეს ხდება ხოლმე. საბავშვო ბაღების მენიუსთან დაკავშირებით კიდევ ერთი სავალალო შემთხვევა დღეს მერიაში გამართულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. მერის მოადგილის ინფორმაციით, რამდენიმე ბაღში რძე ღვინის ეტიკეტით შეფუთული პაკეტით შეიტანეს. მერიაში ირწმუნებიან, რომ მიუხედავად ამისა პროდუქტი უსაფრთხოა, თუმცა შემოწმებისთვის ლაბორატორიას მაინც მიმართეს. ჩვენს მიერ გუშინვე მოხდა ამ კონკრეტული მიწოდებელი კომპანიისთვის მითითება, რომ გამოსწორებულიყო შესაბამისი ხარვეზი, რასთან დაკავშირებითაც ამ კომპანიიდან მივიღეთ პასუხი, რომ ეს ხორციელდება სრულად ხორციელდება საქართველოში მოქმედი კანონის შესაბამისად. ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ კონკრეტულად ამოწურულიყო იმ ეტაპისთვის შესაფუთი მასალის, ანუ აი ამ ფორმის შესაფუთი მასალა არის, თვითონ აი ამ შესაფუთი პაკეტების მარაგი და რაოდენობა გაკეთებული არის შესაბამისი შეკვეთა და უახლოეს პერიოდში მოხდება ამ ხარვეზის გამოსწორებაც. მოხდება ყველა ნებისმიერი სახის მცირე ზომის გადაცდომაზე შესაბამისი რეაგირება. სურსათის უნებლობის სააგენტომ დაადასტურა და ეს რძის პროდუქტი არის სრულიად უსაფრთხო და რაც შეეხება ეტიკეტირებას, ეს შეფუთვა, რომელიც მილკოს პროდუქციას შეეხებოდა, ჩვენმა მონიტორინგის ჯგუფმა გუშინ გამოავლინა, რომ მის ქვეშ სხვა პროდუქტის ეტიკეტი იმყოფებოდა, თუმცა ამასთანავე აქაც სურსათის უნებლობის სააგენტო ადასტურებს, რომ ეს არის ერთჯერადი მასალა და აქედან გამომდინარე არის სრულიად უსაფრთხო. თავად კომპანიაში კვებასთან დაკავშირებულ ხარვეზებს ბაღებიდან მიღებულ გადაჭარბებულ შეკვეთებს უკავშირებენ. შპს-ნის წარმომადგენელი კორუფციულ გარიგებასთან დაკავშირებულ ბრალდებებს უარყოფს და ამბობს, რომ მერიის ერთთვიანი ხელშეკრულება ყველა წესის დაცვით გაფორმდა. ღვინის შეფუთვის რძე მოხდა იმ პაკეტები კომპანიას, რომელიც მაწვდიდა მილკოს აღარ გააჩნდა ის რძის პაკეტი და შევიდა ახალი პაკეტით, რომელსაც ღვინის წარწერა ჰქონდა და ზევიდან ეტიკეტი რძის პროდუქციის გადაწმული ჰქონდა იდეაც. მაგ ხარჯი გაწია პირიქით კომპანიამ, რომ არ შეფეხებულიყო ბაღებში სასმელი რძის მიწოდება. არანაირი კორუფციული გარიგებას ადგილი არ ქონია. ტენდერში მივიღე მონაწილეობა, დავაფიქსირე ყველაზე დაბალი ფასი, როგორც ტენდერამდე, ასევე ვაჭრობის რაუნდებში და იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე დაბალი ფასის მქონე ფირმა იყო ჩემი შპს-ნილი. კანონის მიხედვით ჩემთან დაიდო ერთიანი ხელშეკრულება. საბავშვო ბაღების მშობლები ამბობენ, რომ თუ კი კვება არ გაუმჯობესდება, ისინი პროტესტის მასშტაბურ ფორმას მიმართავენ. დედაქალაქის მერიაში კი აცხადებენ, რომ ბაღებში საკვები პროდუქტის მონიტორინგის სისტემატიურად ხდება და ხარვეზი მომავალი კვირიდან აღმოიფხვრება. აუდიტის სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაცია და დაავადებათა კონტროლის ცენტრის პასუხი. აუდიტი იმუნიზაციის პროგრამის შემოწმებას გეგმავს. საქმე ეხება ცოფის ვაქცინას, რომელიც მათი მტკიცებით სიცოცხლისთვის სახიფათოა. აუდიტი აღნიშნავს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციით ხმარებიდან ამოსაღები ასეთი საქართველოში 29,000-ზე მეტი ვაქცინა გაიხარჯა. საწინააღმდეგოს ამტკიცებს დაავადებათა კონტროლის ცენტრი. აქ განმარტავენ, რომ ის მედიკამენტი, რაზეც აუდიტი საუბრობს, ქვეყანაში კანონის სრული დაცვით შემოვიდა. იმუნიზაციის პროგრამით საქართველოში 29,222 დოზა ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი ვაქცინა გაიხარჯა, რომლის მოხმარებაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციის მიხედვით უნდა შეჩერებულიყო. ამის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა დღეს გაავრცელა. აუდიტორული საქმიანობის 2018 წლის გეგმაში აღნიშნულია. შეძენილია პრეპარატი, რომელმაც კანონმდებლობით დადგენილი წესით რეგისტრაცია ვერ გაიარა და შესაბამისად საქართველოს ბაზარზე დაშვების უფლება არ ჰქონდა. საუბარია ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინაზე. საგანგაშო ინფორმაციას მალევე საგანგებო ბრიფინგი მოხდა ჯანდაცვის სამინისტროში, სადაც იმუნიზაციის საბჭომ უარყო ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი პრეპარატის შეძენა და გამოყენება.
დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის განმარტებით, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გაცემული რეკომენდაცია თვენახევარში დაკმაყოფილდა, რადგან ის აღნიშნული პრეპარატის დაუყოვნებლივ ამოღებას არ ითვალისწინებდა. არ მინდა ვიფიქრო, რომ რაღაც გამიზნულად ხდება ქვეყანაში დისკრედიტაცია უმნიშვნელოვანესი საზოგადოებრივი ჯანდაცვითი ინტერვენციისა, რაც დაკავშირებულია იმუნიზაციასთან და მოსახლეობის ვაქცინაციასთან. ეს ვაქცინა გამოიყენებოდა ქვეყანაში მთელი 2015 წლის განმავლობაში და არც ერთი გვერდითი მოქმედების შემთხვევა ან სერიოზული გართულება არ ყოფილა დაფიქსირებული. გამოთხოვიდან ზუსტად დაახლოებით თვენახევარში დაავადებათა კონტროლის ცენტრმა უზრუნველყო ამ ვაქცინის, რადგან ეს იყო ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაცია და არა იმპერატიული განცხადება. ამ ვაქცინის ჩანაცვლება ახალი ვაქცინით. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ასევე განმარტავენ, რომ ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინა აბსოლუტურად უსაფრთხო იყო და მისი მოხმარებიდან ამოღების მიზეზი არა ხარისხი, არამედ მწარმოებელი კომპანიისთვის პრეკვალიფიკაციის მოხსნა გახდა. კომპანიის პრეკვალიფიკაციის მიზეზებთან დაკავშირებით არ აქვს ინფორმაცია საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს. ამასთანავე დეტალები არაა მოცემული ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ მოთხოვნაში. პრეკვალიფიკაციას ვაძლევთ ყოველთვის უპირატესობას, იმიტომ რომ ეს არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ, ასე ვთქვათ, უმაღლესი ხარისხის გარანტია. და ჩვენ ადამიანებს ოვაქცინოთ ვერ დავტოვებდით ერთი თვე, იმიტომ რომ მოკვდებოდა ადამიანი ცოფის გარეშე თუ ცოფის ვაქცინას არ გაუკეთებდი. აქედან გამომდინარე, სანამ ახალი არ შემოვიტანეთ, ეს ვაქცინა გავაგრძელეთ და უმაღლეს დროში შემოვიტანეთ ახალი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ვაქცინა არ ვარგოდა. პრეკვალიფიკაციის შეწყვეტის მიზეზ და კონკრეტულად ამ ნაბიჯ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, არასაჯოროებს. ეს შეიძლება ყოფილიყო კომპანიასთან დაკავშირებული, შეიძლება ყოფილიყო ქარხანასთან დაკავშირებული და არა კონკრეტულად ვაქცინის ხარისხთან. ეს სრულიად განსხვავებული მიდგომა, ასე რომ ეს ვაქცინა იყო მართლაც მაღალი ხარისხის, ეს ვაქცინა მარტო საქართველოში არ გამოიყენებოდა, გამოიყენებოდა ძალიან ბევრ ქვეყანაში. ქიმები ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინის უსაფრთხოების შესახებ საუბრობენ და აღნიშნავენ, რომ აცრებს გვერდითი მოვლენები არ მოხოლია. ისავაკი გამოყენებული მსგავსი ხა რაც გაჟღერდა დღეს და რასაც ეს პანიკა არის ატეხილი მოსახლეობაში ხა დღესაც რეკავენ უკვე ტელეფონი უკვე არ ჩერდება მსგავსი არიან კარტელება ჩვენ არ გქონია. აუდიტის სამსახურმა ჯანდაცვის სამინისტროში სამუშაო შეხვედრის შემდეგ კიდევ ერთი განცხადება გაავრცელა, რომელშიც აღნიშნულია, რომ შესაბამისი არგუმენტების მოსმენის შემდეგ სახელმწიფო იმუნიზაციის პროგრამა და ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინა ეჭვქვეშ არ დგას. ვისურს პრეზიდენტობა ოქტომბრამდე დიდი დროა, თუმცა მედიაში უკვე ვრცელდება სავარაუდო მსურველები. მართლ პარტიაში პრეზიდენტობის სავარაუდო კანდიდატები მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობიდან განიხილება. სახელმწიფო მეთაურის პოსტზე კვლავ საუბარია პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის, ასევე ჯანდაცვის მინისტრის დავით სერგეენკოს შესაძლო წარდგენაზე. საპრეზიდენტო მარათონში ჩაერთვება თუ არა მოქმედი ქვეყნის მეთაური. გიორგი მარგველაშვილი ამას არც უარყოფს და არც ადასტურებს. ანა ახალაი არკვევდა ვისურს იყოს ქვეყნის რიგით მეხუთე პრეზიდენტი. საპრეზიდენტო არჩევნებამდე 9 თვით ადრე შეკითხვა ვინ იქნება საქართველოს რიგით მეხუთე პრეზიდენტი კვლავ აქტუალური გახდა. მართალია თავად საპარლამენტო უმრავლესობა აღნიშნულ საკითხზე საუბრისგან თავს იკავებს, თუმცა მედიაში უკვე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ქართულმა ოცნებამ 2018 წლის საპარლამენტო არჩევნებში შესაძლოა ფსონი მოქმედ პრემიერზე ან მოქმედ ჯანდაცვის მინისტრზე დადოს. ვიზზე შეაჩერებს არჩევანს სახელისუფლებო გუნდი, ჯერჯერობით უცნობია. თავად მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები ამბობენ, რომ გავრცელებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება და ქვეყნის მეთაურის კანდიდატურაზე საუბარი ნაადრევია. უსაფუძვლოს უწოდებენ მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც. ჩემი ინფორმაციით, რა თქმა უნდა, ეს არ შეესაბამება სიმართლეს. მე როგორც ვიცი, კანდიდატებთან დაკავშირებით, როგორც კი იქნება მიღებული გადაწყვეტილება, იგი იქნება ცნობილი საზოგადოებისთვის. ის გვერდებს გავრცელდა, ეს არანაირ რეალურ საფუძველს მოკლებულია მსგავსი განხილვა ყოფილებებში. მე პირადად როგორც მართველი გუნდის წევრი დაუჭერ კანდიდატს მხარს, რომელსაც დაასახლებს მართველი გუნდი. ესეთი განხილვები პარლამენტში, საპარლამენტო უმრავლესობაში, პარტიაში არ ყოფილა, ჩვენ ნაადრევია ამ საკითხზე მსჯელობა და შესაბამისად ეს ინფორმაცია არ შეესაბამება სინამდვილეს, ეს არის მონაჭორი და ფანტაზია.
აპირებს თუ არა თავად ქვეყნის ექს-პრემიერ ბიძინა ივანიშვილის მიერ პრეზიდენტობის კანდიდატად წარდგენილი გიორგი მარგველაშვილი 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში კიდევ ერთხელ სცადოს ბედი და ამჯერად იმ პარტიას გაუწიოს კონკურენცია, რომლის სახელითაც მან ქვეყნის მეთაური სტატუსი მოიპოვა. ამაზე მოქმედი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არ საუბრობენ. რაც შეეხება მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას ქართული ოცნების სავარაუდო კანდიდატებთან დაკავშირებით, ალობრის რეზიდენციაში ვარაუდობენ, რომ მართველი გუნდი შიდა პოლიტიკური პრაიმერისთვის ემზადება. მოქმედი პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი გიორგი აბაშიშვილი ამბობს, რომ გიორგი კვირიკაშვილი და დავით სერგეენკო ღირსეული კანდიდატები იქნებიან. მარგველაშვილმა თავად უნდა გადაწყვიტოს მიიღებს თუ არა მონაწილეობას და ალბათ ამის შესახებ ის ან არას ის თავად იტყვის. რაც შეეხება დღეს ქართული ოცნებიდან გაჟღერებულ კანდიდატებს, როგორც ჩანს ქართული ოცნება შიდა პოლიტიკური პრაიმერისთვის ემზადება, ორივე ძალიან ღირსეული კანდიდატია და სიამოვნებით დავაკვირდებით ამ პროცესს. ვინ ჩაერთვება საპრეზიდენტო არჩევნების მარათონში ოპოზიციური სპექტრიდან? ამ დრომდე ოფიციალურად მხოლოდ ლეიბორისტული პარტიის კანდიდატის ვინაობაა ცნობილი. საპრეზიდენტო მარათონში გამოცდილმა შალვა ნათელაშვილმა 2018 წლის არჩევნებში საკუთარი თავი პრეზიდენტობის კანდიდატად ჯერ კიდევ 2017 წელს პირველმა წარადგინა. ნათელაშვილისგან განსხვავებით კანდიდატების დასახელებას არ ჩქარობენ სხვა პარტიები. წინა საპრეზიდენტო არჩევნებში მესამე ადგილზე გასული ნინო ბურჯანაძე მონაწილეობას არც ამჯერად გამორიცხავს, თუმცა არჩევნების შედეგებს კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. თუ საქართველოში არჩევნებს აზრი ექნება, ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია არჩევნებში მონაწილეობას აქვს აზრი და თუ ბიძინა ივანიშვილის მიერ წინასწარ დაწერილი პროცენტებით უნდა განისაზღვროს ყველაფერი, მაშინ რა თქმა უნდა საფიქრალია ღირს თუ არა ამ ფარში მონაწილეობის მიღება. არათანაბარ საარჩევნო გარემოზე საუბრობენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატი 2013 წელს უკვე ყოფილი თანაგუნდელი დავით ბაქრაძე იყო. ბაქრაძე მარგველაშვილთან ბრძოლაში დამარცხდა, თუმცა თითქმის 22%-ით მეორე ადგილზე გავიდა. ვიზზე შეაჩერებს ამჯერად არჩევას ნაციონალური მოძრაობა, ან იქნება თუ არა დავით ბაქრაძე ახალი პოლიტიკური პარტიის ძველი სახე საპრეზიდენტო არჩევნებში. ამაზე საუბარს ორივე პარტიაში ნაადრევად მიიჩნევენ. რაც შეეხება ჩვენ კანდიდატს, ამაზე საუბარი ნაადრევია. მთავარი სინამდვილეში არის საარჩევნო გარემო, რომელიც არის არათანაბარი, არათანასწორი, არაკონკურენტული და ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ ამ საარჩევნო გარემოს შეცვლაზე. ჩვენ სერიოზულ ბრძოლას გავუმართავთ ქართულ ოცნებას საპრეზიდენტო არჩევნებსა და იმედი გვაქვს, რომ ქართული ხალხი ნენელა მომწიფდა განწყობა, რომ დროა არ ეთქვას ქართული ოცნების თვითნებობას ხელისუფლება. რაც შეეხება ქართული ოცნების სავარაუდო კანდიდატებს, ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ მართველი პარტია კანდიდატს ექს-პრემიერ ბიძინა ივანიშვილის რეკომენდაციით წარადგენს. ვინც იქნება ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი, ეს იქნება შერჩეული, ის პირი იქნება შერჩეული მხოლოდ ბრმა მონური მორჩილების ნიშნით ივანიშვილის მიმართ. ეს იქნება პირი, რომელიც იქნება კიდევ უფრო უფერული და კიდევ უფრო ანტისახელმწიფოებრივი თავისი შინაარსით, ვიდრე არის დღევანდელი პრეზიდენტი. ქართული ოცნების არათუ საპრეზიდენტო კანდიდატების მიმართ, ზოგადად ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის მიმართ მაქვს ნეგატიური დამოკიდებულება და ბუნებრივია, რომ მიმაჩნია, რომ ქართული ოცნება უნდა ჩამოშორდეს არა მარტო საპრეზიდენტო მმართველობას, არამედ უნდა ჩამოშორდეს ზოგადად ქვეყნის მმართველობას. ჩემთვის და ვფიქრობ, ქვეყნისთვისაც არ აქვს მნიშვნელობა ქართული ოცნების მხრიდან დაყენებული პრეზიდენტის კანდიდატს რაგვარი ექნება. ყველა შემთხვევაში ესენი იქნებიან ადამიანები, რომლებიც არიან პირდაპირ დამოკიდებული ბიძინა ივანიშვილზე, რომლებიც იქნებიან აბსოლუტურ მორჩილებაში ბიძინა ივანიშვილთან. 2018 წელს ქართველი ელექტორატი პრეზიდენტს ერთჯერადად 6 წლის ვადით აირჩევს ახალი კონსტიტუციის გათვალისწინებით. ეს იქნება ბოლო საპრეზიდენტო არჩევნები, სადაც გადაწყვეტილებას პრეზიდენტის არჩევაზე ხალხი მიიღებს. თავდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმები და ნატოს საქართველოს თანამშრომლობის სამმავლო გეგმები განიხილეს ბრიუსელში ნატოს შტაბ-ბინაში, სადაც გენერალური შტაბების უფროსების დონეზე ნატოს სამხედრო კომიტეტის სხდომა გაიმართა. ქართულმა მხარემ ალიანსის წარმომადგენლებს საქართველოსა და რეგიონში არსებული უსაფრთხოების მდგომარეობა და გამოწვევები საქართველოს თავდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმები, ნატოს საქართველოს არსებითი პაკეტის განხორციელების კუთხით მიღწეული პროგრესი და სამმავლო გეგმები გააცნო. ქართულმა მხარემ ასევე დაადასტურა, რომ 2018 წელს ავღანეთში ნატოს მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილეობას არსებული რაოდენობით კვლავ განაგრძობს. ნატოს მხარემ დადებითად შეაფასა თავდაცვის ტრანსფორმაციის პროცესში მიღწეული პროგრესი. სამხედრო კომიტეტის შეხვედრის ფარგლებში ქართულმა მხარემ უმაღლეს სამხედრო პირებს გააცნო საქართველოში და რეგიონში არსებული უსაფრთხოების გამოწვევები,
ასევე ისაუბრა საქართველოს ნატოს არსებითი პაკეტის მიღწევებზე და მომავალ გეგმებზე. შეხვედრებზე ასევე განხილული იქნა შავი ზღვის აუზის უსაფრთხოება. რატომ მიყვარს თბილისი ამ სახელწოდების ვიდეო მიმართვაში ამერიკის ელჩი საქართველოში თბილისთან მის დამოკიდებულებაზე საუბრობს. იანკელი აცხადებს, რომ თბილისი მისი მეორე სახლია. ვიდეო საქართველოში ამერიკის საელჩოს Facebook-ზე გავრცელდა. My time in Tbilisi goes back over, and I almost hate to say it, 40 years. I came here as a college student, and I was struck by a couple of things. It was obviously a vibrant place, a multi-ethnic and a very tolerant city. But most of all, I was struck by the spirit of the people of Tbilisi, how independent-minded they were, how open they were, and that spirit continues over 40 years later. I see that same spirit here in Tbilisi, a spirit of tolerance and a spirit of independence and pride. So I'm very happy to call Tbilisi my home, or my second home. My first home, of course, is Chicago in the United States, but it's been a tremendous experience being here in Tbilisi. ფეხბურთის ფედერაციამ და ვეტერანმა ფეხბურთელებმა პრეზიდენტის ახალშეძენილ შვილს თომა მარგველაშვილს ნაკრების მაისური აჩუქეს, თავად პრეზიდენტს კი ვეტერანი ფეხბურთელების ავტოგრაფებიანი ფეხბურთი უსახსოვრეს. საჩუქრები ქვეყნის მეთაურს ლევან კობიაშვილმა პრეზიდენტის სასახლეში გამართულ მიღებაზე გადასცა, სადაც პრეზიდენტმა ქართველი ფეხბურთელი და მწვრთნელი ნოდარ ახალკაცის სიკვდილის შემდეგ ღირსების ორდენით დააჯილდოვა. გიორგი მარგველაშვილმა სახელმწიფო ჯილდო მის ქალიშვილს მენდი ახალკაცს გადასცა. თომა მარგველაშვილის ეს ძალიან დიდი დაფასებაა პირველ რიგში ნოდარ ახალკაცისთვის, მისი ოჯახისთვის, ზოგადად ქართული ფეხბურთისთვის, ქართული ფეხბურთის ოჯახისთვის. ჩვენც პატარა საჩუქარი გვაქვს და მინდა გადმოგცეთ ბატონო პრეზიდენტო, პირველ რიგში ეს არის გაქვთ ჩვენი ეროვნული ნაკრების მაისური, მაგრამ ახლა გადმოგცემთ თქვენი ახალი ოჯახის წევრის თომა მარგველაშვილის მაისურს და ვილოცავთ ასევე და დარწმუნებული ვარ, რომ სპორტის სწორ სახეობას აირჩევს თომა. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.